სპორტსმენი, სპორტსმენის კარიერა ტვინში იწყება, როდესაც გადაწყვეტს, რომ არ კმაყოფილდება იმით, რასაც მიაღწია და უნდა მეტი. ვფიქრობ, რომ ბევრი ფაქტორია: ოჯახი, გარემო, სამეგობრო. ჩემი აზრით, სპორტსმენის კარიერა იწყება პირველი პატარა წარმატების შემდეგ. ალბათ ჭირდება შრომის მოყვარეობა, ნიჭი თავისთავად და გამძლეობა. უდიდესი მოთმინება, ძალისხმევა, შრომა ნიჭთან ერთად, მაგრამ გამომუშავებადია ჩემი აზრით ეს ნიჭი. შრომის უნარი მაქონდეს უმაღლეს დონეზე და რა თქმა უნდა გამართლება. ნებისმიერი ახალი მიღწევა აძლევს სპორტსმენს იმის мотиваციას, რომ გააკეთოს უფრო მეტი. გარემოში შეიძლება მოხდეს, სადაც აი ძალიან დიდი შთაგონება მიიღოს. კომენტი დაფასება ჭირდება, ასე უყურებ მე. ხალბატონსაც შეუძლია იყოს წარმატებული სპორტსმენი. ეს თემა რომ უფრო წამოიწიოს და მიხარია რომ დღეს ამაზე ვსაუბრობთ, კიდევ უფრო მეტი ქალი სპორტსმენი გვეყოლება სხვადასხვა მიმართულებით. მეტი ქალი სპორტში. ერთ-ერთი მთავარი მომოტივირებელი ძალაა ზუსტ შემოწმებადი და ხალხის სიყვარული. პასუხისმგებლობა გაქვს, რომ მაქსიმუმი გააკეთოთ. აი რომ გაიხედები და ტრიბუნას ავსია და იქ გულშემატკივრობენ, როგორც შეუძლიათ ყველანაირად, იქ მოდის, ანუ მეორე სუნთქვა, მესამე სუნთქვა. ფიქრობ, რომ ძალიან კაი ნათქვამია, რომ როგორც ფეხბურთში მე-12 ფეხბურთელი, ფიქრობ, რომ ეს ძალიან სწორია, იმიტომ რომ ძალიან დიდ როლს თამაშობს. ჩემთვის სპორტსმენი, რომელიც წარმატებას აღწევს, რასაც მის განმეორებით ძალიან მნიშვნელოვანია. გულშემატკივრების გარეშე სპორტსმენი ვერ აღწევს წარმატებას იმ დროს და იმ მომენტში.